ამზაფხულს უკვე მეორედ ჩარდალში ბაჟაობა აღინიშნება. ტრადიციის მიხედვით ქართველების საყვარელი მწერლი სახმუზეუმში 14 ივლისს იყრიბებიან. წელს ბაჟაობა ჩარდალში შეტრებილებს ბიძინა ივანიშვილმა მიულოცა. Ამის გამო სახალხო დღესასწაულზე არ გამოჩენილა პრეზიდენტი და პირველად ამდენი წლის განმავლობაში დღესასწაულმა ადგილობრივი ხელისუფლების მონაწილეობის გარეშე ჩაიარა. ცოტა ხნის წინ ბაჟას სახმუზეუმის დირექტორობიდან გაათავისუფლეს ბაჟას შთამომავალი ლელა რაზიკაშვილი, რომელიც ყოველთვის იყო ბაჟაობის ორგანიზატორი. ხელისუფლებამ კი 14 ივლისის შემდეგ დღეს 25 აგვისტოს მეორე ვაჟაობა დანიშნა. ღონისძიებები ჩარდალში 12 საათიდან დაიწყო. ჭიდაობის, მკლავჭიდისა და დოღის შემდეგ ადგილობრივი შემოქმედებითი კოლექტივები კონცერტს მართავენ. პოეტები და მწერლები ვაჟა-ფშაველას შემოქმედებაზე საუბრობენ. დღესასწაულზე ხალხური რეწვის ოსტატები თავიანთ შემოქმედებას გამოფენენ.